გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ დავითი და დღეს მე წარმოგიდგენთ Brawl Stars-ის მეორე ნაწილს და მოდი დავრედოთ. ხო, მართლა, არ დაგავიწყდეთ ჟალის გააქტიურება, გამოწერა არხის და დასაბსქრაიბება და მოდი დავრედოთ ეხლა და ვითამაშოთ რა. მოკლედ მეგობრებო, რაც გითხარით, თხოვნა იქნება რომ არ დაგავიწყდეთ და დამილაიქოთ და ასე შემდეგ რა. მეგობრებო, დაიწყო ჩვენი პირველი მატჩი და წავედით. აგერ ერთი ყუთია და აგერ მივა. ლოლამ დამიშვა და ეხლა ამ ლოლას გადავულეწავს იფაც, მაგრამ მომკლეს მეგობრებო და ახლა ვუყურებ ჩემ თიმეტს. ანუ მეც მომკლეს რა. კიდეც არ ვიცი ამით რომ. გავცოცხლდი მეგობრებო და მოდი წავიდეთ აქეთ, მაგრამ ედგარია და არ მინდა რომ მას 6 აქვს და მე ვაფშე არ მაქვს რაღაც ისინი დამავიწყდა მაგის სახელი ბოდიშით მეგობრებო, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ მოვიგებთ რა. მეორე ადგილზე მაინც გავალთ რა. აუ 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 აუ. მარტო მე დავრჩი მეგობრებო. აგერ ჩავკემპერდები, მოდი. სამი თაიმეტი დარჩა. აგერ მე ვარ. ოპა, ოპა, დავაი, დაიწყო, აგერ ის მოდის, რა ქვია. ედგარი მოდის აგერ, მაგრამ წავიდა ისე უკან ეშინია და მაგიტო. გადავიდეთ იქით, რადგან ბევრი ისინი აქ 11-იანები და ისინი არიან. მოკლედ, ამას რომ მორჩებით, რა ქვია, დაგემშვიდობებით, რადგან პატარა ვიდეო მინდა რომ გამოვიდეს და დიდი იმედი მაქვს გამოვა და არ, ანუ აგერ მოვკლავ ეს მოვკალი მე, საღო. ახლა აქეთ არის, აუ ბაზმა მოკლა ერთი ვიღაცა, გადახტი, საღოლ! აბა რა, ჩემი, აი, გადავხტი ძლივს და იმენა ერთი შანსი მქონდა და აგერ არიან ისინი და ესეც მოვკალი და გაცოცხლდა. ორი თაიმი დავრჩით. სად გადავხტი? წავედი? ორი თაიმეტი დავრჩით. ორი თაიმეტი დავრჩით და არა, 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 წაგებულები გვაქვს. მეორე ადგილზე მაინც გავედით. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო კარგი თამაში, რავი, არ წაგვიგია და მეორე ადგილზე მაინც გავედით და ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო. აბა ჰე, აბა ჰო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე, აბა ჰო.